დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ძვირფასად ელე მაყურებლებო და მე როგორც დაგპირდით, წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმარს, კვიპროსში საქართველოს ეკლესიის წარმომადგენელს, დეკანო ზაქარია ფერაძეს, დაგლოცეთ მამაო. მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისთვის და გილოცავთ ნინოების დღესასწაულს. მოგესალმებით ყველას და გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს, წმინდა ქალწულის, ნინო ქართველ განმანათლებლის ხსენების დღეს. წმინდა ნინო არის ძალიან დიდი მოღვაწე ჩვენი ერისათვის, რომელმაც განაახლა, ასე ვთქვათ, ქრისტიანობა და სახელმწიფო რელიგიის დონემდე აიყვანა მისი მოღვაწეობით. თქვენ იცით, რომ მირიან მეფემ ოფიციალურად ცნო მართლმადიდებლობა და განავრცო მთელს ქართლში ეს ქრისტე მაცხოვრის მიერ ბოძებული უდიდესი მოძღვრება და სწავლება, რომელიც არის ჩვენი სულის მაცხოვნებელი და გადამრჩენელი თითოეული ადამიანის, ვინც შეუდგება ქრისტეს წმინდა გზას. წმინდა ნინო არის ანდრია პირველწოდებულის წარმართება, მოციქულთა სწორია. თქვენ იცით, რომ ანდრია მოციქულმა იქადაგა საქართველოში სიმონკანონელთან და მატათასთან ერთად. ასევე არის ცნობები, რომ თომა და ბართლომეს ასევე მოღვაწეობდნენ საქართველოში და აი წმინდა ნინო მიტვირთა, ასე რომ ვთქვათ, მოციქულთა სწორი ტვირთი და დედაღვთისმშობლის უშუალო, ასე რომ ვთქვათ, კურთხევით, როგორც მოგეხსენებათ ყველას, მან გადასცა სიზმრისეულ ჩვენებაში წმინდა ჯვარი, ვაზის ჯვარი, რომელიც დღეს სიონის საკათედრო ტაძარში ბრძანდება და გუშინ მისმა უწმიდესობამ იქ აღავლინა ლოცვა, ყველანი იქ ვიყავით, ვესრებოდით და ქონდა საშუალება, რომ კიდევ ერთხელ შევხებოდით ამ უდიდეს სიწმიდეს ჯვარს, რომელიც დედაღვთისმშობელმა მარიამმა გადასცა ნინოს საქართველოს განსანათლებლად, მოსაქცევად და ფარველად და ძლევად ყოველთა მტერთაზე. მამო, თქვენ უკვე მე-11 წელია მოღვაწეობთ კვიპროსში, საქართველოს ეკლესიის წარმომადგენელი ბრძანდებით. ჩვენ ვიცით, რომ იქ ცხოვრობს ძალიან ბევრი ქართველი ემიგრანტი. ქართველები ძალიან ბევრი არიან იქ. თუ შეიძლება აი მოკლედ რომ მოგვიყვეთ ამ 11 წლის განმავლობაში იქ რა გაკეთდა, თქვენი მოღვაწეობის შესახებ რომ გვიამბოთ. მისი უწმიდესობის ლოცვა კურთხევით. ჩვენ გაგზავნილ ვიქენით 2000 წელს კვიპროსში. სწორედ აი იმისათვის, რომ იქ ქართველები არიან და ამავე დროს იქ არის უძველესი ქართული მონასტერი, ხალის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სამონასტრო კომპლექსი. ჩვენ ვიცოდით, რომ იქ იყო მხოლოდ ერთი პატარა ნამონასტრალი ნანგრევების მიხედვით, რომელიც 1991 წელს აღმოაჩინა კვლავ ცნობილმა მეცნიერმა, რომელიც ამერიკაში მოღვაწეობდა, ვახტანგ ჯობაძემ, და მცირე გათხრებით ჩაატარა და გამოავლინა კედელი, სადაც წარწერა იყო ქართული და ამით დასტურდებოდა, რომ ის არის ქართული მონასტერი. და აი ჩვენ როცა იქ ჩავედით, იქ იყო მხოლოდ აი ესეთი მცირე დინანგრები და ძალიან ესეთ ბუჩქებში ჩაფლული მთლიანად და რაღაც გორები იყო ესეთი და ძალიან რთული შესახედი იყო და მისასვლელიც იყო იმ ადგილას. და დროთა განმავლობაში შემდეგ შეწევნით უფლის დახმარებით იქ ძალიან ბევრი ლოცვები აღევლინებოდა იმ ადგილას, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი სავანი, ასე რომ ვთქვათ, ქართველებისთვის, პატარა საქართველოს ადგილი და ყველას, რა თქმა უნდა, იქ მიწევს გული და პირველ რიგში ჩვენ ყოველ კვირას აღავლენდით იქ ლოცვებს, პარაკლისებს და უკვე შემდგომში საღვთული ტურღიასაც ვასრულებდით. და დროთა განმავლობაში, ასე რომ ვთქვათ, აი და 2006 წელს ჰქონდა შესაძლებლობა, რომ შევხვედროდი საქართველოს პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს, რომელმაც ძალიან გულთან მიიტანა ეს საკითხი და ფაქტიურად საელჩო გახსნა და დიპლომატიური კავშირი აღადგინა კვიპროსთან, აი ამ მონასტერთან დაკავშირებით და იქ გამოგზავნილ იქნა კულტურის სამინისტროდან
არქეოლოგთა ჯგუფი ბატონ იულუმ გაგოშიძეს მეთაურობით ხელმძღვანელობით და დაიწყო კათხრები ამ მონასტრისა, რამაც იქამდე მიგვიყვანა, რომ აღმოჩნდა საოცრად დიდი კომპლექსი. სამონასტრო კომპლექსი, საკურთხეველი, დიდი მთავარი ცენტრალური ყოლა წინა ღვთისმშობლის, გვერდით პატარა საკურთხეველი აქვს წმინდა გიორგისა და კიდევ არის სავარაუდოდ ერთი საკურთხეველი, რომლის სახელიც რა თქმა უნდა ჯერ არ არის ცნობილი. და ასევე აღმოჩენილი იქნა 200 მეტრში მონასტრიდან წმინდა ნიკოლოზის ეკლესია, რომელიც აი ამ ბოლოს ისიც გაითხარა და აღმოჩნდა ეკლესია, რომელსაც ქვეს აქვს საძვალე, სადაც ასე ვთქვათ გარდასულ ბერებს ასაფლავებდნენ და ნამდვილად უნიკალური, ასე ვთქვათ, კომპლექსი არის უძველეს მეათე საუკუნის. ასევე არის აღმოჩენილი იქნა პატარა ბერის სავანე მოშორებით, დაახლოებით 2 კილომეტრის მოშორებით აი ამ ტაძართან, სადაც სავარაუდოდ ითარგმნა მეათე საუკუნეში ფსალმუნები ბერძნულიდან ქართულად. ასევე არის თვითონ კიპროსული წყაროების ცნობით ამ კომპლექსში შედიოდა წმინდა მამაის პატარა ეკლესია და ისიც მიმავალგენით ღვთისმშეწირნით აღთვის მადლით დაახლოებით 4-5 კილომეტრის მოშორებით აი ამ მონასტერთან. აქედან ჩანს, რომ ეს იყო ძალიან დიდი სამონასტრო კომპლექსი მეათე, მეთერთმეტე, მეთორმეტე საუკუნეებში და მეთექვსმეტე საუკუნემდე იქ დიდი მოღვაწეობა იყო. მეთორმეტე საუკუნეში წმინდა დიდებულმა მეფემ თამარმა ძალიან დიდად ხელი შეუწყო მონასტრის განვითარებას. მეტოქი შეუქმნა კონსტანტინოპოლში და ძალიან გაძლიერდა ეს მონასტერი, რომელიც თავისი სიდიდით, სიძლიერით, მატერიალური თუ სულიერი სიმდიდრით გაუტოლდა კიპროსის ყველაზე ერთ-ერთ მონასტერს, კიკოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მონასტერს და ძალიან ბევრი სასწაულები ასე დადის, ასე რომ ვთქვათ, აი მონასტერთან დაკავშირებით, კულებები ძალიან ბევრი და ხალხში ძალიან განსაკუთრებული მნიშვნელობას ანიჭებს თუ მოსახლეობაც აი ამ მონასტრის სიწმინდეს. ჩვენ ასევე იქ რა თქმა უნდა წირვალოცვის საშუალება უნდა ქონებოდა, გჭირდებოდა ასე რომ ვთქვათ წირვალოცვა ქართულად. რა თქმა უნდა. და ჩვენ ამაში ძალიან შეგვიწყო ხელი იქაურმა ეკლესიამ, პირველმა ასე რომ ვთქვათ მთავარეპისკოპოსმა ჩვენი ყოფნის პერიოდში, ხრიზოსტომოს პირველმა და შედა თვითონ ცალკეულმა მღვდელმთავრებმა გადმოგცეს ჩვენ ტაძრები, სადაც შეგვიძლია რომ ქართულად აღავლინოთ წირვალოცვა. პირველი ეს იყო ლიმასოლში, ქალაქ ლიმასოლში წმინდა მამაის ეკლესია გადმოგცა ადგილობრივმა მიტროპოლიტმა ათანასემ, შემდეგ პაფოსის მიტროპოლიტმა ხრიზოსტომოსმა, რომელიც ახლა უკვე მთავარეპისკოპოსი არის კვიპროსის, წმინდა გიორგის მონასტერი გადმოგცა, შემდეგ ქალაქ ნიქოზიაში წმინდა პავლე მოციქულის ტაძარი და ასევე როდესაც ახალი ეპარქია დაარსდა და მის ეპისკოპოსი გახდა მეუფე ესაია, რომელიც ძალიან ასე რომ ვთქვათ ახლო არის და შინაური ქართველებისათვის ძალიან დიდი მეგობრული ურთიერთობა აქვს საქართველოსთან, მან თავის ეპარქიაში, რომელიც ასევე დედაქალაქში მდებარეობს, ორი ტაძარი წმინდა მარინეს პატარა ეკლესია და შემდეგ სპირიდონ ტრიბინთუნტელის ეკლესია, სადაც ქართულად ჩვენ აღავლენდით ლოცვებს და ბოლოს კიდევ მთავარეპისკოპოსმა ქრიზოსტომოსმა თვითონ ქალაქის ცენტრში დაგვითმო წმინდა ანდრია პირველწოდებულის ეკლესია, სადაც ფაქტიურად იქ ყველაზე ინტენსიურად აღავლენთ ლოცვებს. ასევე ქალაქ ლარნაკაში, სადაც თქვენ ისიც ლაზარეს საფლავი ბრძანდება და ლაზარე იყო პირველი ეპისკოპოსი აი მეპარქიის, კიტის ეპარქია ქვია, აი იმ ქალაქში გადმოგვეცა ძალიან დიდებული ტაძარი, დიდებული ტაძარი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისა. იქ არის უნიკალური უძველესი ხატი, რომელიც ასე რომ ვთქვათ ურძეო მშობლებს, დედებს მატებს რძეს თუ გილოცებენ. ხრისო გალაქტუსა ეწოდება რძის იმცები ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, სადაც არის ხატია და
აი ამ ქალაქებში და ხვალ ამაღლების დებულ დღესასწაულებს სწორედ აი ამ ქალაქში შესრულდება, რომელსაც იქ შეასრულებს ჩვენი ესე ქართველი მღვდელი მამა დავითი მალაფერი. მამა, თქვენ ბრძანეთ, რომ ქონდათ თანადგომა მთავარეპისკოპოსისგან, თუ იყო თანადგომა იქაური ქართველებისგან, ანუ იქ მცხოვრები ქართველებისგან და ადგილობრივი ხელისუფლებისგან, იმიტომ რომ ალბათ დასაწყის პერიოდში ბევრი სირთულე ახლდა ალბათ ქვეყნის მოღვაწეობას. აქტიურად იქ, როდესაც ჩავედი, ჩვენ იყო ქართველთა ერთი ნაწილი ჩამოსული სამუშაო, თქვენ იცით. იქ არის მხოლოდ ასეთი ეს ფენა ჩამოსული, რომელიც ძალიან გაჭირვებული იყო აქ და წავიდა პური საშუალებად უცხოეთში და მადლობა უფალს ღვთისმშეწევნით მოხდა მათი შეკრება ეკლესიაში და მათთვის ერთ-ერთ ყველაზე მთავრეს ესე ვთქვათ სულის მაოხებელ კერად იქცნა იქნა ეს ეკლესია და ფაქტიურად დაახლოებით 5000 აქამდე 6000 ვითვლებდით და შეიძლება ახლა 4000-ს არის დარჩენილი უკვე ძალიან ბევრი ფრუნდება საქართველოში თითქმის აი ეკლესიის ფარველობის ქვეშ ცხოვრობდნენ თვითონ თავს. მართალია, ქედან ყველა ვერ იყო და ვერ გახდა ეკლესიური, თუნ ეკლესიური ცხოვრებით. მაგრამ აი გარკვეული სიყვარული და პატივისცემა აქვთ ეკლესიის და ძალიან ბევრი ადამიანი ეკლესიური გახდა. აი პირველად მაგალითად აი იქ შევიდნენ ეკლესიაში. იქ მოისვინეს ქადაგება და შემდეგ აღსარება ჩააბარეს და ეზიარნენ ქრისტეს ისხდახორს. მრავალი ბავშვი, რომელიც იქ არის, იქ შეგვაქვს საკვირაო სკოლები. ძირითადი ცენტრი არის ქალაქ ნიკოზიაში, ძალიან დიდი საკვირაო სკოლა გვაქვს. იქ აქტიურად მოღვაწეობენ ჩვენი სასულიერო პირებიც. დიახ. ერის ხალხის, რომელსაც გააჩნია მოანგაროთ და ეს ბავშვები, რომლებიც აქტიურად განწირული იყვნენ უცხო ენისთვის მხოლოდ და ქართული დავიწყებული ჰქონდათ. აი ამ საკვირაო სკოლამ რადიკალურად შემოაბრუნა ეს ბავშვები და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საერთოდ ხოჩა ამ საკვირაო სკოლას. და ძალიან სასახარულოა, რომ ბევრი მათგანი ბრუნდება უკან, როგორც თქვენ ბრძანეთ. ეს კი მისი უძვირესობის ლოსაკურთხევით ჩვენ ინტენსიურად ვხადაგებთ საქართველოს დაბრუნებას, რომ ქართველი აუცილებლად საქართველოში უნდა იყოს. იმიტომ კი არა, რომ თქვა სხვა ქვეყანა ცუდია და იქ ცუდია ცხოვრება. იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა არის განსაკუთრებული, განსაკუთრებული იმით რომ ყოველ წინა ღვთისმშობლის წილქთომილი ქვეყანა და აბა წარმოედგინეთ დედა ღვთისმშობლის მიწაზე ცხოვრება ბევრად დიდია და მისი უშუალოდ ფარველობის ქვეშ. ჩვენ ძალიან ფარველობს იქაც დედა მარიამი ღვთისმშობელი. ამ მონასტრი კიდევ არის უკვე იქ გადაწყდა რომ აშენეს ქართული მონასტერი. ანუ ეს ხალის მონასტერი თვითონ უშუალოდ სადაც იყო ტერიტორიულად მისი აღდგენა არ შეიძლება იქაური კანონმდებლობით. ესეთი კანონი აქვთ იქ რომ ორი მესამედი როცა არის დაანგრეული ტაძრისა ავტომატურად გადადის აი არქეოლოგიურ ცენტრის ფარველობის ქვეშ. და ეკლესიას აღარ აქვს უფლება იქ რაიმის გაკეთების და ამიტომ ჩვენ იქაურმა ხელისუფლებამ შემოგთავაზა რომ მოგცემს ალტერნატიულ მიწას, სადაც შესაძლებლობა გვექნება აშენდეს ქართული მონასტერი და ამაში ძალიან აქტიურად არის ჩართული ჩვენი ხელისუფლება, საერთო. დიახ. ცოტა ხნის წინ გახდათ პარლამენტის თავმჯდომარე ჩამობრძანებული ბატონი დავით ბაქრაძე და შეხვდა მთავარეპისკოპოს და მთავრობის წევრებს ამ შესახებ. და ასეთი მოლაპარაკება იყო, რომ ერთობლივად საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს ეკლესია, კვიპროსის ეკლესია, კვიპროსის ხელისუფლება აღაშენებენ, აღაშენებთ აი ამ მონასტერს. ძალიან შემის მოუწმინდესობამ, რადგან ესეთ გაიზარდა მასშტაბები მოღვაწეობისა კვიპროსში, ასე რომ ვთქვათ, ყურადღება ჩვენს მონასტერზე და ყურადღების მიქცევა და ამ მონასტრის ამ შენობლობას ეს რუნა ჩააბარა ხონისა და სამტრედიის მიტროპოლიტს საბას, რომელიც არც მანამდე გვაკლებდა ჩვენ ზრუნველობას, ყურადღებას მიტროპოლიტ თეოდორესთან ერთად, რომელიც ძალიან ხშირად ჩამოდიოდნენ და ხვდებოდნენ, მრევლს ხვდებოდნენ და ძალიან დიდ ნუგეს ვაძლევდნენ, იმიტომ რომ დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც საქართველოდან ჩამოდის მაღალი იერარქი და ჩამოაქვს დიდი სიტყვა და სიყვარული და ძალიან დიდი ყურადღება და ესეთი საოცარი რამ თება კიდევ რომ უშუალოდ მეუფე საბას შეწირულობით
საქართველოში იწერება ძალიან საოცრად ძვირფასი ხატი ხალის ყოლა წმინდა ღვთისმშობლის. დიახ. ხალის ყოლა წმინდა ღვთისმშობლისა, რომელიც დასრულების სტადიაში არის. ერთ-ერთი დიდებული ხატწერი ბატონი ამირან გუგლიძე დასრულებს აი ამ ხატს თითქმის დასასრულის სტადიაშია და როგორც მე უფრო მგვითხრა რომ ის უკვე აი შემოდგომაზე ჩამოაბწანებს ამ ხატს, ამ დიდებულ ხატს კვიპროსში და რა თქმა უნდა ეს ხატი იქნება გარანტია, ასე ვთქვათ, ავშენებლობისა უკვე ამ მონასტრისა, იმიტომ რომ სადაც ხატი შემობრძანდება, აი იქ უკვე აუცილებლად მალე შესრულდება, მონასტერი აშენდება. ასე რომ ძალიან დიდი ყურადღება გვაქვს მისი უწმიდესობის მიმართ, თქვენ იცით, იგი მხრიდან იგი ბრძანდებოდა 2001 წელს კვიპროსში, საოცრად დიდებული შეხვედრა მოუწყეს კვიპროსელებმა, ეს იყო მართლაც ენით აუწერელი შეხვედრა და მისი უწმიდესობის, ასე რომ ვთქვათ, კურთხევა და მადლი უცებ ძალიან გაიზარდა კვიპროსში და მის შემდეგ ძალიან წინ წავიდა, ასე რომ ვთქვათ, სწორედ აი მონასტრის განვითარების საქმე და ადგილობრივი ბრევლის, ასევე ეკლესიების გადმოცემის საკითხი და როგორც გამოჩნდა, რომ ძალიან უყვართ კვიპროსელებს პატრიარქი ჩვენი. არა მარტო სასულიერო პირებს, რომლებმაც ახლა ჩახედული არიან, ასე რომ ვთქვათ, მცხოვრებაში, არამედ უბრალო ადამიანებს, ყველა იცნობს ილია მეორეს, მის უწმიდესობას და ჩვენ ვამაყობთ ამით, რომ აი ჩვენი პატრიარქი სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი პატრიარქია და ამას არა მარტო ვთქვათ, ჩვეულებრივი უბრალო ხალხი და სასულიერო პირები, აი ხელისუფალთა წევრები ამბობენ. მე მახსოვს, მქონდა შეხვედრა საბერძნეთის საგარეო საქმეთა მინისტრის პირველ მოადგილესთან, ბატონ გრიგოლ ნიოტისი იყო ასეთი, ახლა პარლამენტის წევრია და მან მითხრა, რომ მე ახლა მას პირფერობაში ვერ ჩამომართვეთო, იმიტომ რომ არაფერი ის არ მაქვს თქვენთანო და თქვენი პატრიარქი სამაგალითოა ყველასთვის მთელს სოფლიოში. ესე თქვა და ეს ჩვენი სიამაყეა და მერთმა დიდხანს ვიცოცხლოს. დიახ. მიწვდესობა და მისილოს აკურთხება მოხფენოდეს არა მარტო საქართველოს, მთელ სოფლიოს. მამა, თუ არ ვწდები, ჩვენი პატრიარქის მოწვევით უნდა ჩამოგზანდეს კვიპროსის მთავარეპისკოპოსიც. დიახ, აი როდესაც ახლა ხან იყო დელეგაცია ჩამოგზანდა. აი სანამ მე შეაქ ჩამოვიდოდე სულ ერთი კვირის წინ გზანდებოდნენ საქართველოს დელეგაცია ახალციხისა და ტაულარჯეთის მიტროპოლიტის თეოდორესა და მეუფე საბასკონის და სამტრედის მიტროპოლიტის და ასევე 15 მონაზონი, 4 იღუმენია სხვადასხვა მონასტრებიდან იყვნენ მოწვეული კვიპროსში და მოილოცეს კვიპროსის წმინდა ადგილები და შეხვედრის დროს მთავარეპისკოპოსთან ჩვენმა მიტროპოლიტებმა გადაცეს მოწვევა პატრიარქის, რომელმაც ძალიან სიხარულით მიიღო თქვენის რომ იგი ბრძანდებოდა საქართველოში და აღფრთოვანებული წავიდა აქედან და სავარაუდოდ 20 სექტემბრისთვის უნდა ველოდეთ მისი უნეტარესობის ჩამობრძანებას საქართველოში და სწორედ იმ პერიოდში შედგება გარკვეული პრეზენტაცია ჩვენი მონასტრის აღშენებლობისა. და დაახლოებით როდისთვის შეიძლება დასრულდეს ეს მონასტერი, რომელიც მშენებლობასაც გეკვლია? ეს უკვე დამოკიდებული არის თუ როგორ აქტიურად მიიღებს საქართველო და ასევე კვიპროსის მსათ არის ის აღშენებლობაში გაიღოს, ასე რომ ვთქვათ. რა იქნება ამ სამონასტრო კომპლექსში, ვთქვათ, გარდა მონასტრისა, კიდევ საგანმანათლებლო აქ შეიძლება საგანმანათლებლო კებრა, აქ შეიძლება მუზეუმი იყოს, იმიტომ რომ თქვენ იცით, საოცარი არქეოლოგიური გათხრები მოხდა და მრავალი ისეთი საოცარი ნივთები იქნა უძველესი ნაპოვნი იქ და აქ მუზეუმის გაკეთეს, მაგრამ მთავარი არის რომ ქართული არქიტექტურის ხადაგება იქნება უცხოეთში. იქ უცხოელები მოდიან და ათვალიერებენ ყველაფერს და განსაკუთრებულად მოძოლთ ჩვენი ნანგრევები, ქართული უძველესი ნანგრევები და ძალიან ბევრი ტურისტი ნახულობს მას და თქვენ იცით რომ ქართული არქიტექტურა განსაკუთრებულია.
ძალიან ლამაზი არის და არა მარტო სილამაზე, თითოეული დეტალი სახარების გადმოცემა და ქადაგება იქ. და წარმოვიდგინეთ ეს ასეთი ლამაზი არქიტექტურა, შიგნით ასეთი ქართული მოხატულობა ფრესკებისა, შემდეგ უნიკალური ქართული გალობა და იქ შემოსულ ადამიანს ნამდვილად მიზიდავს უფებლისკენ და ძალიან დიდი სიმპათიით და პატივისცემით განაწყობს აი ჩვენი ქვეყნის მიმართ. იმიტომ რომ იქ მოსული უცხოელი, ვინც ჩვენთან მოდიან ხოლმე ღალიის მონასტერში, პატრიოტი ხდება საქართველოს. უნებურად, იმიტომ რომ ისმენენ გალობას იქ ქართულ სუფრასაც აგემოვნებენ ხოლმე. ქართული კულტურით იხიბრებიან და თითქმის ბევრი ამბობს, რომ ასეთი რამ ჩვენ აი არ გვინახავს არსად. ძალიან ბევრი ამას ამბობს და ყველა სურვილი აქვს, რომ საქართველოში ჩამოვიდეს და ძალიან ბევრი იქიდან ჩამოსულა საქართველოში და შემდეგ ჩვენ შეგვიანებია. მრავალი ნაშრომიც დაწერეს საქართველოს შესახებ, ღალიის მონასტრის შესახებ. ერთ-ერთმა გერმანელმა, ასე რომ ვთქვათ, კლევარმა და მოგზაურმა ტურისტულ წიგში შეიტანა საქართველო, თან განსაკუთრებულად არის აღნიშნული ეს ღალიის მონასტერი სხვა კიპროსულ ეკლესიებთან განსხვავებით და იქ თითოეულ აღწერილია, თქვენ ახავთო საოცარ ქართულ ლოცვასო, გალობასო, შემდეგ ქართული სუფრა არნახული, ქართული სიმღერებიო, რომელსაც ვერ მოისმენთო დედამიწაზე ვერსადო, ესეთი უნიკალური სიმღერა და მოუწოდებს გერმანელებს, რომ აი ჩამოვიდნენ და ნახონ ეს მონასტერი და მართლაც მრავალი ტურისტი ყოველ კვირას არის ნახველი აი მონასტრისა. ამიტომ ჩვენ ამით საშუალება გვექნება, რომ მრავალ ადამიანს სიტყვა ჭეშმარიტებისა ვამცნოთ, ვასწავლოთ, იმიტომ რომ თქვენ იცით, მსოფლიო დაეღალა დღეს და ეძიებს ჭეშმარიტებას და ყველგან არ არის ის დღეს ბევრგან დაიკარგა ჭეშმარიტების სიტყვა, ქადაგება და ნამდვილი მოძრება და თქვენ იცით, რომ ეს ხედავთ საქართველოში ამის აღორძინება მიმდინარეობს, აძლიერება მიმდინარეობს. არსად ამდენი ახალგაზრდა არც ერთ ეკლესიაში არ არის მსოფლიოში. ბერძნულ ეკლესიებში განსაკუთრებულად ვერ ნახავ ახალგაზრდას. ყოველთვის გაკარგულები არიან ხოლმე ამით. როდესაც აქ ჩამოდიან, თქვენ იცით, ჩარშანა, დელეგაცია იყო 46 კაციანი ჩამოსული ისი უწმინდესობის მოწვევით და 11 არქიმანდრიტი იყო, სასულიერო პირი იყო და ნაღები, ასე რომ ვთქვათ, ინტელიგენცია კვიპროსისა ჩამოსული. ჩვენს მათთან გახდით და აღფრთოვანებულნი დღემდე არ განელერებიათ. აი ამასთან ერთ სასულიერო პირი მეუბნება, რომ დავწვევიო საქართველოს მესიზმრებო. ესეთი რამ ნახე. და ერთი სურვილი მაქსურის ოჯახში ამოსაუბროთ, რომ კიდევ მოხვდეთ საქართველოში. აი ასეთი განწყობილება არის ამ ხალხისგან ჩვენი ქვეყნის მიმართ. ამიტომ აქტიურად უნდა მოხდეს, არა მარტო კვიპროსში უნდა მოხდეს ქართული ტაძრების აშენება, არამედ მთელს იმ ადგილებში, სადაც ჩვენი ხალხი ცხოვრობს. და ეს გარკვეული ქადაგება არის, ქართული გაძლიერება არის, იმიტომ რომ ქართლის ჩვენს ისტორიაში და ქართლის ცხოვრებაშიც და ყველგან აღნიშნული არის, რომ აი საქართველო არის ის, სადაც ქართულად წირვალოცვა აღესრულებ. დიდ მადლობას მოგახსენებთ მამა ჩვენთან მოგზანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ. მერთმა დაგლოცოთ, მერთმა ჩვენი საქართველო გაანთლიანოს, მერთმა დიდი სიყვარული დაატრიალოს ადამიანებს შორის და როდესაც გორს კვირისაკვირაო ქადაგებაში მის მოუწმინდესობა ბრძანა, რომ ერთმანეთის მოსმენა, ერთმანეთის დაგონება და ერთმანეთის სიყვარული გვესალოს ქართველებს და ჩვენ ვერავით არის ძალა დედამიწის ზურგზე ვერ მოგვერება, რამე თუ ჩვენთან არს ღმერთ. არს და იყოს. მადლობას მოგახსენებთ ბრძანებისთვის. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო საქართველოს წარმომადგენელი, საქართველოს ეკლესიის წარმომადგენელი, ბრძანდებოდეთ მამაო, საქართველოს ეკლესიის წარმომადგენელი კვიპროსში, დეკანოზი ზაქარია ფერაძე. ახლა ეთერ შვიდგზის ლოცვას ვუთმობთ, ჩვენ მალე დავბრუნდებით, ასე რომ ერთად ვილოცოთ.